მეგობრებო, Mitsubishi Pajero-იო. ამ ავტომობილს აქვს ესეთი პრობლემა, აბა როცა თამაშობს რა. ანუ თავისუფალ ბრუნზე არ ჩერდება რა. შეიძლება რაღაც მომენტში გაჩერდეს, მაგრამ ისევ ურევს მერე. და ეხა პრობლემას მივაგენი როგორ? ანუ ანთების დროს, ანუ ერთ დროზე დავაყენებ რა, ჩეკს აანთებს და აბა როცა აი ცოტა ზევით, მაგრამ აი ნორმაზე აჩერებს რა. და სავარაუდოდ რომელიღაც იმას ჩიბუხს აქვს პრობლემა რა. ანუ ან გამსკდარია, ან რაღაცა ჭირს რა. იმიტომ ბაბინა რო იყოს პერებოი ექნება რა. პერებოი არა აქვს, უბრალოდ ესე მომენტალურად იცის რა, აბა როცა იმაშვე აწევს, დაწევს, თორე სიარულის დროს ჩვეულებრივად დადის რა. ეხა ამას გავთიშავ, გამოურთავ, ჩეკით ჩაქვრება. და ეხა რაღაც დასტაბილურდა რა, ამ პროცედურის შემდეგ ჩერდება ჩვეულებრივად რა. მერე ისევ აურევს.